საუბარი დავიწყოთ ანუკა გამსახურდია საქმით მოსამართლე ნინო ენუქიძემ ორდღიანი პატიმრობა შეუფარდა სამოქალაქო აქტივის ქალს, რომელიც პრაქტიკულად ყოველდღიურად დგას რუსთაველის გამზირზე, თუმცა ანუკი გამსახურდია 2 დღის წინ დააკავა ძალოვანმა უწყებამ, რაც იმას ნიშნავს, რომ 48 საათიანი პატიმრობის ვადა მას დღეს 10 საათზე ეწურება და სწორედ დღეს 10 საათზე დატოვებს იზოლატორს, რადგან იზოლატორში გატარებული დრო ჩაუთვალა მოსამართლემ სამოქალაქო აქტივის. დღეს საკმაოდ ვრცელი სიტყვით ისარგებლა გამსახურდიამ, მან თქვა, რომ მიზანმიმართულად გადაკეტა გზა, ის არ ეთანხმება ქართული ოცნების არც ერთ მიღებულ დრაკონულ კანონს და ამ ფორმით ეწინააღმდეგება ბიძინა ივანიშვილის გუნდის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს. საკმაოდ ვცლად ისაუბრა, რატომ მიდგა 3 ნოემბერს ქუჩაში, რატომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დროშა დაეჭირა ხელში და ქვეყნის ცენტრალურ გამზირზე დამდგარიყო. ჩვენ იქ მდგომი ადამიანები, ვინც ყოველდღე ვკეტავთ გზას, ვართ ჩვეულებრივი ადამიანები. არ ვართ უსამშობლოები, რადიკალები. ჩვენ გვაქვს მოთხოვნა, მტკიცე და გააზრებული. ვარ 47 წლის და გააზრებულად გადავკეტე გზა, რადგან ვეწინააღმდეგები ამ რეჟიმს და იმ რეალობას, რაშიც ეს ხელისუფლება გვაცხოვრებს. მე არ ვეთანხმები პროტესტს ტროტუარზე, რადგან მინდა დავარწმუნო ეს მთავრობა, რომ მისი დაშინება, დაჭერებით ციხეში გაშვება არაფერს ნიშნავს. მე პირველი ღამე გავატარე კაპეზეში, მარტო დავრჩი ჩემს თავთან და გავიაზრე, რომ ძლიერი ადამიანი ვარ. ვერც კაპეზე გამაჩერებს, ვერც 10 დღე, ვერც 10 წელი. სიცოცხლის ბოლომდე გავაპროტესტებ თუ საჭირო გახდება. იმ დღეს მე დავესწარი აზაბებოს სხდომას, წავედი იქიდან, მივედი სახლში, ავიღე დროშა, წავედი რუსთაველზე მიზანმიმართულად, რომ გზა გადამეკეტა. აქ არ ვსაუბრობთ პროტესტის შინაარსზე, აქ ვსაუბრობთ ფორმაზე. თქვენ უფლება გაქვთ გააპროტესტოთ ნებისმიერი რამ, რაც არ მოგწონთ და არ ეთანხმებით. თქვენ შედიხართ შინაარსში და ჩვენ აქ არ განვიხილავთ შინაარსს. სამწუხაროა, რომ არ გაინტერესებთ. დიახ, ვიდექი საქართველოს დროშით ხელში და კიდევ გავაპროტესტებ. მოჭრამდე მხარე მოითხოვა მაქსიმალური სასჯელი, ანუ 15 დღის ვადით თავისუფლების აღკვეთა, სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და 2 დღის ვადით თავისუფლების აღკვეთა დააკისრა, ანუ დღეს დაახლოებით 10 საათზე მას ეწურება ეს დაკისრებული სასჯელი. გაჩერებას არ აპირებს და ის იბრძოლებს თავის მიზნებისთვის, მათ შორის ინფორმებით, როგორც ადრე სამთავრობოდ ცნეს, განმეორებით შემთხვევაში მას ის სამთავრობო პასუხისმგებლობა დაეკისროს. არ ეგუება ამ ევროპული გზიდან გადახვევას და რაც თავარია, იმ დღევანდელი მისი გასვლა რუსთაველზე განაპირობა ქალბატონი აზას დაკავება. საკალათო სასამართლოში გაასამართლეს დღეს 70 წლის პენსიონერი ვაჟა ბერიშვილი. მოსამართლემ ერთდღიანი პატიმრობა შეუფარდა პენსიონერს, მას დღეს დუმილის ხდომათა დარბაზში არ დაურღვევია, მხოლოდ აცრამლებული თვალებით უსმენდა მთელი ხდომის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს გამომძიებლის პოზიციას. უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ერთადერთი საფიქრალი პენსიონერს ჰქონდა მხოლოდ ის, დაცვის სამსახურში მუშაობს ის და მოახერხებდა თუ არა ხვალ სამსახურში წასვლას. თუმცა ამას შეძლებს ვაჟა ბერიშვილი, რადგან იზოლატორში გატარებული დრო მას საპატიმრო ვადად ეთვლება და დღეს 22 საათზე დატოვებს ზაჰესის წინასწარი მოთავსების იზოლატორს. სწორედ ამ დაწესებულებაში ყავს შინაგან საქმეთა სამინისტროს ის მოთავსებული. რაც შეეხება კიდევ ერთ დაკავებულს, ბექა აგულაშვილს, მის წინააღმდეგ სასამართლომ 5 დღიანი პატიმრობის გადაწყვეტილება მიიღო. აგულაშვილმა დღეს მოსამართლეს უთხრა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ მიღებულ კანონებს არ ეთანხმება, იდგა რუსთაველის გამზირზე და კვლავ აპირებს იბრძოლოს ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის. ვაჟა ბერიშვილს ვიცავდი, აღნიშნული პიროვნება არის პენსიონერი, 70 წლის პიროვნება, რომელსაც 1 დღე მიუსაჯა და 10 საათს რო დააკლდება 15 წუთი, იგი დატოვებს იზოლატორს დღეს და მნიშვნელოვანი იყო ის გარემოება, რომ იგი წუხდა მის სამსახურზე. არის დაცვის სამსახურში, ერთ-ერთი დაცვის კომპანიაში მუშაობს და წუხდა ხვალ რო სმენა აქვს, რა გააკეთოს თუ დააპატიმრებენ იქ, ხო სმენა გაუცდება.
და ამაზე წუხდა ძალიან. ნუ ეს ადამიანური მომენტი მეტყველებს იმაზე, რა პატიოსან პიროვნებასთან გვაქვს საქმე, რომელიც არის ეხა პატიმრობაში რეალურად. გზის გადაკეტვის გამო. ბექა აგულაშვილს შეეფარდა 5 დღიანი პატიმრობა და იგი გადაყავთ უკვე დროებითი მოთავსების იზოლატორში. მასაც აქ არავინ არ ყავს, მარტო არის შესაბამისად, რა ვიცი, სასამართლომ 5 დღიანი პატიმრობა მიუსაჯა 15 დღიდან. მასაც ასევე გზის გადაკეტვას ედავებოდნენ. ჯერჯერობით უცნობია როდის გაიმართება პოეტ პაატა შამუგიას სასამართლო პროცესი. შინაგან საქმეთა სამინისტრო მისი საქმე სასამართლოში შემოიტანა, თუმცა ჯერჯერობით მოსამართლეს არ დაწერია პაატა შამუგიას პროცესის სავარაუდო ცოტა ხანში დიღმის იზოლატორიდან მოხდება შამუგიას ეტაპირება. სასამართლო პროცესს დაესწრებიან კულტურის სფეროს წარმომადგენლები. შამუგიასთვის სოლიდარობისა და მხარდაჭერის გამოსაცხადებლად საქალაქო სასამართლოსთან შეკრება უკვე დაწყებულია. ჩემი სოლიდარობა და მხარდაჭერა პაატა შამუგიას გამორჩეულ პოეტს, რომელსაც უამრავი ლიტერატურული პრემია და ჯილდო აქვს მიღებული. რეჟიმი ცდილობს, რომ ყველა მოქალაქეს შეუქმნას ისეთი გარემო, რომ გათიშოს, დააშინოს და სინამდვილეში ეს თითქოს და აღასრულოს კანონის ძალით. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს უსამართლო კანონებია, ეს რეპრესიის ახალი მანქანაა, რომელსაც ჩვენ არ გვეშინია. და ამ ბრძოლაში ჩვენ გვამაგრებს სოლიდარობა ერთმანეთის მიმართ, სოლიდარობა იმ ადამიანების მიმართ, ვინც უკომპრომისოდ იბრძვის უწყვეტ პროტესტში. აუცილებელი იყო არის და იქნება ერთმანეთის გამხნევება ყოველთვის. ეხლა რაც ხდება საშინელება, რაღაცა ვიდეო თამაშებებით არის, რომ სიცოცხლეები აქვს ადამიანებს დარჩენილი. ერთი ადმინისტრაციული, ერთ სიტყვიერ გაფრთხილება, მერე ადმინისტრაციული, მერე სისხლია უკვე. რაღაც სხვა სტრატეგიაა ჩემი აზრით მოსაფიქრებელი და ერთად უნდა დავდგეთ მაინც ყველა ბოლომდე, რათა შევძლოთ ამ რეჟიმის დასრულება, იმიტომ რომ ასე ფიზიკურად შეუძლებელია და რაღაცნაირად მაქსიმალური ძალა ჩვენც დავაჩვენოთ, როგორც ისინი გვაჩვენებენ ამ ბოლო დღეებში. კონსტიტუციით მინიჭებული პროტესტის გამოხატვის გამო სჯის ქართული ოცნება ევროპული მომავლის მცველებს ყოველდღიურად რუსთაველის გამზირზე მყოფ ადამიანებს უწყობს ნადირობის სეზონს, აკავებენ გზის გადაკეტვის თუ პირბადის ტარების მოტივით. საქალაქო სასამართლოში დღეს 5 სასამართლო პროცესი ჩატარდა. ერთ-ერთი ასეთი სხდომა გაიმართა რუსკამ ჭედლიძის, რომელსაც გზის გადაკეტვას ედავებოდა გამოძიება, თუმცა მოსამართლე ინუქიძემ სასამართლო პროცესი გადადო, რადგან ძალოვანმა უწყებამდე სასამართლომ ვერ დაადგინეს რუსკამ ჭედლიშვილს ყავს თუ არა მცირეწლოვანი შვილი, მიუხედავად იმისა, რომ ადვოკატმა განუმარტა, რომ მას არ ყავს 12 წლამდე ასაკის მიუღწეველი შვილი, მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება, რომ სასამართლოს სხდომა გადადებულიყო.